Justin Timberlake-ის ფან ქალბატონებს გაგახარებთ. შემსრულებლის ოჯახი დიდი საფრთხის წინაშე დგას. როგორც ცნობილია, Jessica Biel და მისი ძვირფასი მომღერალო მსახიობი მეუღლე დაშორების პირას არიან. ყველაფერი კი Timberlake-ის უყურადღებობის ბრალია. Jessica-მ და Justin-მა 4-წლიანი მრავალჯერ გაწყვეტილი და აღდგენილი რომანის შემდეგ გადაწყვიტეს ურთიერთობისათვის სერიოზული სახე მიეცათ. წყვილის ქორწილი 2012 წელს შედგა. ერთი წელიც არ არის გასული და ცოლ-ქმარი განშორებაზე ფიქრობს. Ideaში ყველაფერი Justin-ის ბრალია. ჯერ იყო და ქორწილიდან რამდენიმე დღეში მეუღლეს განუცხადა. ბავშვებზე სულ ტყუილად ოცნებობს. პატარების ჭიჭყის სახლში ვერავითან კარიერას უნდა მივხედოო. თანაც მინდა ჩემშულს დიდი დრო და ყურადღება დავუთმო. ახლა კი ისევ არ მუსიკალური კარიერის ხელმეორე დაწყობით დაკავებული, ამისათვის ვერ მოვიცლი. გონი ჯობია მოვიცადოთ, განუცხადა Timberlake-მა Jessica-ს. ქალსაც სხვა რა გზა ჰქონდა შთამომავლობაზე ფიქრსა და ოცნებას დროებით შეეშვა და მეუღლის ხუშტურებს დაემორჩილა. თითქოს ამის შემდეგ მაინც უნდა ყოფილიყო ყველაფერი კარგად, მაგრამ რა გინდა. Justin-მა როგორც ამბობენ ხოლმე სახლის გზა დაივიწყა. დღესა და ღამეს ხმის ჩამწერ სტუდიაში ატარებს, ემზადება Jay-Z-თან ერთად გასამართი ტურნესათვის. მონაწილეობას იღებს ფოტოსესიებში, მართავს პრესკონფერენციებს, გეგმავს კლიპის გადაღებებს და აქტიურად იწყებს ახალი ალბომის მეორე ნაწილზე მუშაობას. სად არის ამ დროს მისი ლამაზმანი მეუღლე? კონკრეტულ ლოკაციას ვერ გეტყვით, მაგრამ ქმრის გვერდით რომ არა, ამაზე შეგვიძლია დავიფიცოთ. როგორც ამბობენ, Jessica ბოლო პერიოდში მეუღლესთან გაშორების იდეითაა შეპყრობილი. მეგობრებთან მუდმივად წუწუნებს, რომ ქმარი ყურადღებას საერთოდ არ აქცევს და მისთვის პრიორიტეტი ოჯახური ცხოვრება კი არა კარიერა. რა აღარ დაუბრალებიათ Kim Kardashian-ისთვის? ფულის ხამობა, მატყუარობა, Kanye West-თან რომანის რეიტინგის ასაცევად გაბმა, ყოფილი ქმრის Chris Humphries-ის უსინდისოდ მოტყუება, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა ბოლო დროინდელი ახალი ჯორი ყოველგვარ მოლოდინს აჭარბებს. როგორც დასავლური ჯორიკანა ჟურნალისტები ქირქილებენ Kardashian-ის წამობერილი მუცელი ფორმას, ზომასა და ადგილმდებარეობასაც კი იმის მიხედვით ისვლის, თუ რა აცვია Kim-ს. ეს კი მხოლოდ იმაზე მეტყველებს, რომ რეალიტი შოუების სტარის ფეხმძიმობა ერთი დიდი თხოვილია. Kim Kardashian-ს შვილს სუროგატი დედა უჩენს. ის კი თავისი მოგონილი ორსულობით მხოლოდ იმას ცდილობს, რომ პრესის ფურცლებზე რაც შეიძლება ხშირად მოხდეს. ამას გარდა ბოლო პერიოდში სულაც არ უშინდება წონის მატებას. 17 კილოგრამები ხომ შეუძლია სრულიად თავისუფლად თავის მდგომარეობას დააბრალოს და არა ღორმულცელობას. Kim-ის მოგონილი ორსულობა მისი დედიკოს Kris Jenner-ის იდეაა. ყოველ პრესაში ამბობენ, რომ შოუ-ბიზნესურ წრეებში პოპულარული ქალბატონი ხვდება, რომ შვილის ფეხმძიმობის თემით ფულის კეთება ყველაზე მარტივია. იზრდება Kim-ის რეიტინგი, იზრდება Kardashian-ების ოჯახში შემავალი ფულის ოდენობაც. რამდენად ახლოსაა რეალობასთან ტაბლოიდების მიერ აგორებული მორიგი სკანდალი, ცოტა რთული დასადგენია. მით უფრო თუ კი გავითვალისწინებთ, რომ რამდენიმე თვის წინ მსგავსი ჭორების მსხვერპლი R&B დივა ბიონსე გახდა. ერთ-ერთ გადაცემაში სტუმრობისას ქუინბის მუცელი არც მეტი არც ნაკლები ჩაეფუშა, რამაც სრული ისტერია გამოიწვია. ყველა იმაზე საუბრობდა, რომ ულამაზეს ქალბატონს შვილის გაჩენა უბრალოდ დაეზარა, ფორმების გაფუჭება არ უნდოდა და სუროგატის დახმარებით ისარგებლა. თავად ბიონსემ ამ თემაზე მოკლე კომენტარი გააკეთა: წარმოდგენა არ მაქვს, რა დაემართა მაშინ ჩემს მუცელსო. რაც შეეხება Kardashian-ის გარშემო ადახილ სკანდალს, Kim-ი ჯერჯერობით დუმს, თუმცა საეჭვოა ოდესმე აღიაროს, რომ ფეხმძიმობა ფარსი იყო. ცოტართულია ერთ დროს სექს სიმბოლოებად აღიარებული მსახიობები ბებია პაპის იმიჯში წარმოვიდგინოთ, თუმცა დრო თავისას შვება. ბაბუობის ბედნიერებას აგერ უკვე მეორედ გამოცდის ტომ ჰენქსი. როგორც ცნობილია, ლეგენდარულ მსახიობს სულ მალე მეორე შვილიშვილი ეყოლება. ტომის ვაჟმა კოლინ ჰენქსმა ცოლი სამანდა რაიანი ჯერ კიდევ 2010 წელს მოიყვანა. წყულს პირველი ქალიშვილი ოლივია ჯეინი რამდენიმე თვეში შეეძინა. მათ ოჯახში მატების შესახებ გავრცელებული ინფორმაცია რამდენიმე დღის წინაც დაადასტურეს. ჯერჯერობით უცნობია, ვისელოდება წყვილი ბიჭს თუ გოგონას. სამაგიეროდ აქტიურად ვრცელდება ხმები, რომ ახალი ინფორმაციის გამგონე ტომი სიხარულით კინაღამ გადარეულა. 56 წლის ჰენქსი ამჟამად დიდ ჰოლივუდურ კინოს ჩამოშორებულია. გრანდიოზულ პროექტებში მონაწილეობაზე უარს აცხადებს და ძირითად დროს ოჯახსა და თეატრს უთმობს. მისი ექსმეუღლე და კოლინის დედა ამერიკელი მსახიობი სამანდა ლუისი გახლდათ. წყვილმა ჯერ კიდევ 1978 წელს იქორწინა, თუმცა ისინი 1987-ში დაშორდნენ. ზუსტად 12 წლიანი პაუზის შემდეგ Finding Nemo-ს მეორე სერია გამოვა. Walt Disney-ში მიიღეს გადაწყვეტილება, რომ 2015 წელს გაყიდვაში მულტიპლიკაციური ნამუშევრის სიქველი ჩაუშვან, ოღონდ შეცვლილი სახელწოდებით. Finding Dory სწორედ ასე ერქმევა ფილმს, რომლის მთავარი გმირი Dory იქნება. ჯერ კიდევ 2003 წელს გამოსული ფილმის ერთ-ერთი მთავარი თევზი. Everybody
ნამუშევრის გახმოვანებაში მონაწილეობას ელენ დეჯენერესი და ალბერტ ბრუქსი მიიღებენ. მისი რეჟისორი კი ენდრიუ სტენტონი იქნება, ადამიანი, რომელიც მულტფილმის პირველ სერიაზე მუშაობდა. Finding Nemo-მ თავის დროზე შემქმნელებს $1 მილიარდამდე მოგება მოუტანა. ასე რომ დიდი აჭუ გვაქვს Finding Dory-ს არანაკლები გამოხმაურება ხდება წილად. მითუმეტეს რომ ფილმის პირველი სერია 10 წლის შემდეგაც არ კარგავს აქტუალობას და პატარებსა და სხვათაშორის მათმშობლებში დიდი პოპულარობით სარგებლობს. ჩეხარ გაბანა თუ ვინმე სხვა სამართალსა და მის აღმასრულებლებს მსუბუქად რომ ვთქვათ, დიდად არაინტერესებთ. დიზაინერთა დუეტს ჯერ კიდევ 2013 წელს ძველი ცოდვები გაუხსენეს და გადასახადების დამალვაში დასდეს ბრალი. სასამართლო პროცესების მთელი კასკადი რამდენიმე საათის წინ დასრულდა, თუმცა დოლჩე და გაბანას წყვილის საზიანოდ. როგორც ირკვევა, დიზაინერებს სახელმწიფოსათვის მთელი 340 მილიონი ევროს გადახდა მოუწევთ. ბრიტანელი სტეფანო გაბანამ იხტიბარი არ გაიტეხა და ტვიტერზე საკმაოდ აგდებული განაცხადი გააკეთა. თუმცა საერთო ბიუჯეტიდან 340 მილიონის მოკლება რომ აშკარად გულზე მოხდებოდა, ამაში ეჭვი არ გვეპარება. არის ლამაზი, როდესაც დამნაშავეთ გთვლიან იმაში, რაც არ გაგიკეთებია. თუმცა საბოლოოდ რა მნიშვნელობა აქვს, ბოლოს ყველანი მიწის ქვეშ აღმოჩნდებით. ერთადერთი, რაც მაინტერესებს, 60-ის შექმნა. დანარჩენებს კი შეუძლიათ აკეთონ და ილაპარაკონ რაც სურთ. ამბობს სასამართლოს განაჩენით განაწყენებული სტეფანო. 340 მილიონ ევროს დამატებული ის გადასახადები, რომელთა გადახდაზეც დიზაინერთა წვლილი უარს ასხადებდა. რა ზიზამ მოსამართლეები, როგორც ჩანს, ან მოდით არ ინტერესდებიან, ან და დოლჩე გაბანას კოლექციები დიდად გულზე არ ეხატებათ. Music Box-ის ეთერში ყველაზე ახალგაზრდული, გლამურული და თანამედროვე სერიალი გრძელდება. ჯორიგანას მეხუთე სეზონი 3 აპრილიდან ყოველ ორშაბათს, სამშაბათსა და ოთხშაბათს საღამოს 11-ზე Gossip Girl-ის თაყვანისმცემლებს გაუხარებს გულს. მე მოგეკეთებინ რომ მე დავწერე, მათ გონიათ რომ ეს ვიღაც ცნობილ სახეს ეხება. სასიყვარულო ინტრიგები, ჩაკის, ბლერის, სერენას, ვანესას და სხვა გმირების მონაწილეობით. ტელეშოუს მრავალ საიდუმლოს ფარდა სწორედ მეხუთე სეზონში აეხდება. სერიალის ბოლოს წინა სეზონი ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო და ინტრიგებით ახსავსე ნაწილადაა აღიარებული. და განმარტების გარეშე გაპატიო. ასე რომ უყურეთ ჯორიგანას 3 აპრილიდან ყოველ ორშაბათს, სამშაბათსა და ოთხშაბათს საღამოს 11-ზე ჩვენს არხზე.